Mogu sam navet čeni ozi iz kojeg da skit hrlaps. Mi je sam navet čem sam govorio sta, ama sam strulija sa kartelos. Dvevan del ma učeulo situacija, učeulo garemo. Ola čujem gans še usval alvat. Tavisi momaulis gegmebi, sahvalio problemebi, gada sva pera da. Rasakurulia gamonaklesi, არც მე გახლავართ. პირველი გამონაკლისი თუნდაც ის არის, რომ ამგვარი შეხვედრა არასდროს არ მქონია ჩემ მკითხველებთან. საერთოდაც არა ვარ დიდი მოყვარული შეხვედრა წარდგინებების, მაგრამ დღევანდელი ეს ნაუცვათავე გადაწყვეტილებას თქვენმა წერილებმა მიმაღებინა, რომ ძალიან ბევრი მეკითხებით, რა იქნა ჩემი წიგნი, გაიყიდა თუ არა, მაქვს თუ არა კრებული. საერთოდ და ამ კრებულის შესახებ ბევრი კითხვები შემოდის ჩვენ გვერდზე და მინდა რომ ახლა ყველას ერთად გუპასოხო. წიგნი ჩემი ბოლო კრებული, რომელიც მოიცავს 2011, 2019 წლებში შექმნილ ლექსებს, გამოვიდა ძალიან მცირე ტირაჟით, გასული წლის შემოდგომით და მისი წარდგინება მოხდა საფრანგეთის და ბელგიის საელჩოების მიწვევით საფრანგეთსა და ბელგიაში. იქაურ ქართულ ემიგრაციასთან მოეწყო შეხვედრები, ორივეგან იყო თამარ მეფის სახელობის ეკლესიები. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ტაძრების წინამძღვრებს, მინდა დიდი მადლობა უთხრა საფრანგეთის საელჩოს პირადად ბატონ გოჩა ჯავახიშვილს ამ სამყაროს ამ საღამოების ორგანიზებისთვის. შემდეგ ტირაჟი ერთგვარად შეფერხდა და შემდგომ უფრო ვრცელი ტირაჟით გამოვიდა ქუთაისში მიმდინარე წლის იანვრის თვეში. მაგრამ რაღაცნაირად ყველაფერი თითქოს ჩაფიქრებული ჰქონდა, განზრახული იყო შეხვედრები მკითხველთა, რაც ჩემთვის ცოტა უჩვეულო გახლავთ და ვიფიქრე მერე კიდევ ასე განვითარდა მოვლენები, რომ ადამიანი ალბათ არ უნდა მოინდომო ის, რასაც მიჩვეული არ ხარ და რასაც არ ახარ, რაც შენს ხასიათში არასდროს არ იყო. დაგეგმილი ჰქონდა ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება, ძალიან ბევრი საინტერესო შეხვედრა, მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გადაიდო. გადაიდო ძალიან საპატიო მიზეზის გამო, იმ სიტუაციის გამო, ძალიან მძიმე სიტუაციის გამო, რაც საქართველოში და მთელ მსოფლიოშია. მინდა გაძლიერება გისურვოთ, მინდა მოთმინება გისურვოთ და სიამაყით თქვა, რომ ჩვენ მართლა ძალიან კარგად გადაგვაქვს ეს ძალიან ძნელი დღეები. და არ მინდა, რომ გულგატეხილობამ და ჩვენ შორის რაღაც სულიერმა უკმაყოფილებამ იჩინოს თავი. ალბათ არც იჩეს, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი ერი ვართ ისტორიულად, რომელსაც გათხინების წუთები იშვიათად ჰქონია და ამ გასაჭირსაც ისევე გაუძლებთ, როგორც საუკუნეები გაგვიძლია სხვა გაჭირვებისთვის და სხვა უარესი ამბებისთვის შეიძლება. მე და მადლობა უთხრა ჩემი ამ გვერდის მკითხველებს. ვერ ვახერხებ და არც მიმაჩნია რაღაცნაირად მართებულად, რომ ყველა მათგანს გამოვეხმაურო და მადლობა უთხრა. მე მიმაჩნია, რომ ის ლექსები, რომლებსაც უდიდესი პასუხისმგებლობით ვამზეურებთ ჩემი რედაქტორების დახმარებით, ძირითადად მე ძალიან ნაკლებად მონაწილეობ ამ გვერდის ლექსების განთავსებაში, ძალიან დიდი პასუხისმგებლობით მკითხველისადმი. ეს პასუხისმგებლობა არ თქვენდა პატივისცემის და სიყვარულის გამოხატულება. ერთ-ერთმა მკითხველმა მომწერა საყვედურივით, რომ რატომ არ უპასუხობდი ამ გამოხმაურებებს. ჯერ ერთი ძალიან ძნელია, ჩვენი გვერდის მკითხველთა რაოდენობა 28000 მიაღწია და ამისთვისაც მინდა თითოეულ თქვენგანს ამ ინტერესისთვის მადლობა უთხრა. ძალიან ძნელია ყველა ადამიანს გაეპასუხო, არ არის იმის დრო და იმდენი დრო, რომ ყველა ადამიანს უპასუხო და ყველა ადამიანს მადლობა უთხრა. თანაც მგონია, რომ ავტორი ნაკლებად უნდა დგებოდეს მკითხველსა და თავის ნაწარმოებს შორის. როცა შენ ვიზას მისცემ ლექსს, რომ დაიბეჭდოს, გამოქვეყნდეს და საჯარო გახდეს, ლექსი იქნება თუ მოთხრობა იქნება თუ ნებისმიერი ნაწარმოები, ამის შემდეგ მან თვითონ უნდა შეძლოს ფრენა. მანამდე უნდა უსწორო შენ ფრთები, ალბათ მანამდე ასწავლო ის ფრენა, მაგრამ როცა საფრენად გაუშვებ, უნდა თვითონ შეძლოს, რომ თავისი კუთვნილი სივრცე დაიკავოს და თვითონ მოიპოვოს, სიმპატია იქნება თუ სიყვარული იქნება.
მე მინდა ერთი რამ თქვა, ამ წიგნს სათაურად თქვია რანაირი გაზაფხული მოვა. ეს სათაური ჩვენ შემთხვევით არ შეგვირჩევია. ეს არის ამ წიკრებულში მოთავსებული ერთ-ერთი ლექსის სათაური, რომელმაც თქვენი განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა. სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენთვის ამგვარი პოპულარობა ამ ლექსის ასეთი ფართემოწონების მასშტაბები ჩვენთვის ერთგვარად გაუგებარიც კია, მაგრამ არ შემიძლია არ თქვა, რომ ეს ლექსი ყოველჯერზე გამოქვეყნებისას 100,000 მკითხველზე ნაკლებს მის ყურადღებას არასოდეს არ იქცევს. 100,000 მკითხველზე მეტს აგროვებს, 100-დან 150,000-მდე. და აი ამ კორონავირუსის დღეებში ჩვენ ერთგვარად საჩავატარეთ. რამდენად ეცალათ ადამიანებს თუნდაც ამ ლექსისთვის, რომ აღარაფერი თქვათ ისეთ ორიფებზე, რომელთაც ქართული ლიტერატურა სავსეა და ქართული პოეზია სავსეა. 90,000-მდე მკითხველი მოაგროვა და გამიხარდა ისეთ, იმიტომ კი არა, რომ მათ ჩემ ლექსს მისცეს ხმა და ჩემ ლექსს კითხულობდნენ, არამედ იმიტომ, რომ აი ამ ძიმე დღეებშიც კი ქართველ კაცს პოეზიის სურვილი, პოეზიასთან შეხვედრის სურვილი არ განელებია. აქ მე არაფერ შუაში ვარ, ეს ჩვენს გენში არსებული მოთხოვნილება, ჩვენს სულში არსებული მოთხოვნილება და გამიხარდა ისიც, ძალიან მიხარია ეხლაც, რომ ჩვენ გვრჩება და დაგვრჩა და ყოველთვის გვექნება სურვილი ხელოვნებასთან შეხვედრისა, ლექსთან შეხვედრისა და მინდა რომ აი ეს სიხარული მათგანგანმა კვლავაც ბევრჯერ განიცადოს და აი ამ ძიმე დღეებს წარმატებით გადაურჩეთ, კარგად გადაურჩეთ, სული გამოვიტანოთ, გაუბზარავი, სული გამოვიტანოთ, გაუტეხელი და თამაშებს ყველაფერს შეძლებთ. ძალიან ბევრი აყენებს ხოლმე იმ კითხვას, რომ როგორი ვიქნებით ჩვენ ამ კარანტინის შემდეგ, ამ შეზღუდვების შემდეგ. არაფერი არ მეეჭება, ჩვენ ვიქნებით ისეთივე, როგორც ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენ ხალხმა ომი გადაიტანა, მეორე მსოფლიო ომი, ჩვენ არ გვახსოვს ეს დღეები, მაგრამ ძალიან მალე აღდგა ურთიერთობები, ძალიან მალე აღდგა ქვეყანაში ყველაფერი. ასევე იქნება ახლაც და მე გისურვებ თითოეულ თქვენგანს, რომ წარმატებით გაგეულოთ ეს ძიმე დღეები და ეს ძიმე პერიოდი. ახლა კი თუნებას მომცემთ, ხოდი ერთგვარი ვირტუალური წარდგინება გავაკეთოთ ამ წიგნს, რადგან წიგნს არ ეღირსავთ, არ ეღირსავთ ბოჭალებში. მკითხველამდე მისულიყო და არა და ძალიან მინდოდა მე ისეთი პასუხისმგებლობით გავაკეთე ეს წიგნი და შევადგინე. რომ ძალიან მინდოდა ჩემს ცხოვრებაში პირველად გამიჩნდა სურვილი, შეიძლება ჩემი ასაკის გამოს, რომ თვითონ გამეყვანა ეს წიგნი მკითხველთან. მაგრამ რაღაცნაირად შეფერხდა გარკვეული პერიოდი და ჩვენ ეს ვერ მოვახერხებ. ახლა კი ამბრჩევით მოწავიკითხოთ. მოდი მიუყვეთ რაც შეგვხვდება და რამდენიმე ლექსი წავიკითხოთ, რომ რადგან ჩვენი ეს ჩართვა არის ძალიან ნაუცვათევი გადაწყვეტილება. ჩემ სახლში გახლავართ, წიგნის ერთ-ერთი რედაქტორი გახლავთ ჩემი შვილი, მეორე კი ჩემი უახლოესი ადამიანი და თითქმის ჩემი შვილი ისიც, გიორგი ფარაშიშვილი. და აი მისმა მოულოდნელმა სტუმრობა გადაგვაწყვეტინა, გავაკეთებინა ეს წარდგინება ფეისბუქის საშუალებით. პოეტი მოვლენდი. ყველა იარა ქარმა მომეშრო, არ გავხდი მაიც ბედის მგმობელი, არც არავისთან მაქვს საბოდიშო, არც არავისთან სამადლობელი. სიტყვას მამონზე ფიქრში ვაწევდი, უნდა გამეძლო ზამთრის სუსხამდი, ასე მგონია ლექს კი არ ვწერდი, ლექს კი არ ვწერდი, ჩემსის სუსხამდი. არც არასოდეს ყოფილვარ მოცლით, ტკივილებს პირი არ მოურიდე, სტრიქონად ჩემი სისხლი და ხორცი, მაცხოვარებით ჩამოურიგე, დიდი ხანია ცრემლი გამიშრა, ქართლის ერთგული ვიყავ მოლიდი, ჩემი სიჩუმე სულაც არნიშნავს, ბეს დავმორჩილდი და შეურიგდი, ქართლი და ასე მუხზე დახრილი, ძლივს რომ მიჰყვალავს დროის აღმართებს, მამულს მართმევენ რადგან მახვილი, დიდი ხანია უკვე წამართეს, ყველა იარა ქარმა მომიშრო, არ გავხდი მაინც ბედის მგმობელი, არც არავისთან მაქვს საბოდიშო, არც არავისთან სამადლობელი. ეს ცოტა ვრცელი ლექსია, რანაირი გაზაფხული მოვა. ლექსი, რომლის სათაურსაც სახელწოდებასაც ატარებს ეს კრებული. ქარი ახლა საალერსოდ მიწვევს, იამინდა გადაიღოთო, ნეტავ ჩვენ რომ არ ვიქნებით იმ წელს, რანაირი გაზაფხული მოვა. კლავეს ფერი თუ ექნებათ ნისლებს, ამ ცის თაღებს ცისფრად შემოგარსულთ, ამ ტყემალი ემსგავსება ისევ,
ხორწილიდან გამოყარულ ასულს. თებსა ვძრავდით, სასურველის პოვნად გავდით შინით ყვირალობის სირმებს, ანუ ქვეყნად მიგდევს ვინმეს ხსოვნა, ან ამ ქვეყნად ვეხსომებით ვინმეს ქარი ისევ საალერსოდ მიწვევს, სურს მოსწყურდი, გადაიღო თო, მეტავ, ჩვენ რომ არ ვიქნებით იმ წელს, რანაირი გაზაფხული მოვა. ჩამავალ მზეში სერებს ფერი ედება სოსნის, სას გამოაყრის ვარსკვლავები ღვთაებრივ ჭორფლად, ვითომ მამშვიდებ აღდგომით და მეორედ მოსვლით, მე კი ერთხელაც გამიჭირდა ამ ქვეყნად ყოფნა. ამოდის მთვარე, მოციმციმე როგორც კანდელი, შემინდეთ ეჭვი ერთ ყარებ და უბრალო მგოსანს ამ ქვეყნიური ვარამის და ტანჯვის გამცდელი, ნეტავ რამდენი ნატრებდა ხელახლა მოსვლას. ისევ მოვამალე მარტი, უამური ცივზე ცივი ქარი ქროდა, გამშვიდებდი. ისევ მოვამალე მარტი და იების დაქშვენდება ლურჯი ქობა, ვით შუშანიკს სადედო ფლოპალე კარტი. არ ვიცოდი ვინ იყავი სადაური, არ მიკითხავ სალოცავი ანდარ ჯული, გიხდებოდა პენჯაბური ხატაური და თვალები ვეფხვის მზერით დახანჯლული. თვალის გზებით მოდიოდა თეფში ღამე, ზლივს მოგაგენ შემეცვალა ალბათ მხარი, აღსარების სრემლით კალთა დაგინამე და შენ მაინც ერთი სიტყვას არ მითხარი. დრო გავიდა, ყანა უკვე სამკელია, ზოგჯერ მაკრთობს მოლოდინი ავის სეტყვის, უთო ჩემთვის საამბობი და გელია, ნუთუ დღესაც აღარაფერს აღარ მეტყვი, შენთან მოსვლა არ მქონია განზრახული, იცის ღმერთმა უნებურად მოუყევ ბადეს, დამიწოდე დროის რტოდან გაზაფხული, რომ წურვალი იმედები ამიყვავდეს, გახსოვს ის დრო, როცა ცივი ქარი ქროდა, გამშვიდებდი. ისევ მოვამალე მარტი და იების დაქშვენდება ლურჯი ქობა, ვით შუშანიკს სადედოფლო პალეკარტი. და სამეოდე ლექსს აგიკითხავთ კიდევ. უსათაურო. წვივებს მიმტრევს არაგვი, მარტო შენ ხარ და მარტომე, მე ვერ გავგვედე თავადაც და უკოცნავი დამტოვე, ვინ რას გავგებს საწუთროს გულს სადარდელად ეყოფა, რა ძალა ჩადგა ჩვენს შორის სურვილს რა გადაეღობა, თარე გორებზე გადვიდა ქარიან ღამით ნაგეში, ნეტავი არ შემეთხოვა, ნეტავი არ შენ გაგეშვა. აფრინდეთ საში ნურაფერ სიტყვი, თუ გკითხავენ ჩემზე ვინ იყო, წუხელის თავდა ამ დილასაც ქარი ავშავობს, რაცა ვარ ეს ვარ, ან ასეთი უნდა მიმიღო, ან და ხსოვნაში ჩემი ყველა კვალი წაშალო, ცრემლები დამდის თუ დამდნარი თოვლის წვეთები, ბრწყინავენ ღაწვზე გული ჩემი ისევ ზვარაყობს, უშენ მომხედავ თუ უეცრად შეგეფეთები ამ სიყვარულზე სხვას არავის, ელაპარაკო არც ყალბად მორცხო, არც ზედმეტად რაიმეს ვჩემობ, თაფლის ერთ წვეთთან შხამისათი თასი დავცალე, ვინ შეგვიფასეს ამ წარსულის შნოსა და გემოს, მხოლოდ ქილიკით გაქირდავენ შენ გენაცვალე, მალე ამატმებს გაზაფხული ვარდისფრად გაშლის ჩაივლის ზამთრის სიცივე და დავიდარაბა, ჩამკიდე ხელი ერთხელ მაინც აფრინდეთ საში, აფრინდეთ საში, მერე რა რომ ფრთები არა გვაქვს. და ორი ლექსი. ვერ ვამყოფინე შენს თვალებს ვნების საცხლით მიღალულს, ვუმზერდი ამისვლი და ამინდი და კარგად გრძნობდი რომ შენს სიყვარულს ერთ სიცოცხლეში ვერ ვისწავლიდი. დროს გაჰყვა სიყრმის თავ დავიწყება, ქარებმა ზამთრის სუსხი მომფინეს, შენს სიყვარულს და შენს დავიწყებას ერთ სიცოცხლე ვერ ვამყოფინე. თუ დაუღლიხარ მხოლოდ მოლოდინს გული რომ ბორგავს ფეთქვით, შენ რის თქმას გსურდა თუ თქვი ბოლომდეს, მე მაგალითად ვერ ვთქვი. ვის გაუთენდით, ვის დაუღამდით, ვისკენ გავლიეთ შარა, შენ ვინს გიყვარდა მას თუ უყვარდე, მე მაგალითად არა.
და ბოლო ლექსი. ციგნერით ის თავდება, ჩვენს დავასრულოთ იმით. რომელიც ყოფნის, აბრუნებს ჟანი, საკუთროს მორევს, აღყევი, ვიდრე გული დაუნჯდა, სნელი ცუდ ლექსთა თხზვარის თორემ, კარგი ლექსების წევას რა უნდა, მზე ჩამავალი გადევლის გორებს, მიჰყვება ჩუმი შრიალი ფოთლის, სიძურვილს უნდა მიზეზი თორემ, სიყვარულს, ერთი რომელიც ყოფნის. დიდი მადლობა ამ ყურადღებისთვის. თუ თქვენი ინტერესი იქნება, ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ ალბათ რამდენიმე ამგვარ შეხვედრას საკარანტინო რეჟიმის დასრულებამდე. წარმატებებს, კეთილ გაზაფხულს და დიდ სიყვარულს გისურვებთ.